ჰომოფობიის წინააღმდეგ ხვალისათვის დაგეგმილი აქცია ქართული ეკლესიისათვის მიუღებელია. ამ საკითხზე საქართველოს პატრიარქმა სპეციალური განცხადება გავრცელა, რომელშიც ნათქვამია, რომ ყველა რელიგია და მეცნიერული მიმართულებები ჰომოსექსუალიზმს ანომალიად და დაავადებად მიიჩნევს. ეკლესიის მეთაურის მიმართვაში წერია, რომ მსგავსი შეკრება არა ამ ადამიანების რეალური პრობლემების მოგვარებას, არამედ თემით სპეკულირებას ისახავს მიზნად. თუმცა ჰომოსექსუალობა როგორც დაავადება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ დაავადებათა საერთაშორისო კლასიფიკაციიდან 1992 წელს ამოიღო. ილია მეორემ დღეს მთავრობასა და თბილისის მერიას მიმართა და ხვალინდელი აქციის ჩატარებისათვის გაცემული ნებართვის გაუქმება მოითხოვა. პატრიარქის განცხადებით, რომელიც მეუფე იაკობმა წაიკითხა, სექსუალურ უმცირესობებს თანადგომა სჭირდებათ და არა წახალისება. თავად მეუფე იაკობის განცხადებით კი ხალხის განწყობის მიხედვით დაგეგმილი აქციით უმრავლესობების უფლებები ილახება. ყველა რელიგია და მეცნიერული მიმართულებებიც, ფსიქოლოგია, მედიცინა, ჰომოსექსუალიზმს ანომალია და დაავადებად მიიჩნევს. რა თქმა უნდა, არ გულისხმობთ ახლა შექმნილ ფსევდომეცნიერულ შეხედულებებს. ეკლესია ასეთ მიდრეკილებების მქონე ადამიანებს განიხილავს მეტად ძიმე ცოდვაში მყოფ პიროვნებებად. ჩვენი მოქალაქეები ამაში ხედავენ უმრავლესობის უფლებების დარღვევას, მათი ტრადიციების, სარწმუნოებისა და ზოგადად აზროვნების წესის შეურაცხყოფას. ფიქრობთ, თბილისის მერიამ და ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს ეს და გაუქმოს ჰომოსექსუალებისათვის მიცემული ნებართვა დემონსტრაციისა. საპატრიარქოს განცხადებას უპასუხეს დღეს თბილისის მერიამ და პრემიერის თანაშემწემ. როგორც მერიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი, კანონის შესაბამისად მანიფესტაციის შესახებ ხდება მხოლოდ თვითმართველი ერთეულის შესაბამისი ორგანოს წინასწარი გაფრთხილება და არა ნებართვის გაცემა. თამარ ჩუგოშვილის თქმითაც, პატრიარქის განცხადება სამართლებრივად არასწორად არის ფორმულირებული, რადგან შეკრებისა და მანიფესტაციის გამართვაზე ნებართვის გაცემის მანდატი სახელმწიფოს არ გააჩნია. სახელმწიფოს როლი ჩვენი კანონმდებლობიდან გამომდინარე შემოიფარგლება ორი მომენტით: ერთი, რომ თავად არ შეუშალოს ხელი, და მეორე, უზრუნველყოს უსაფრთხოება და თუ კი ვთქვათ მაგალითად კანონის ფარგლებს გასცდა, შემდგომ უკვე ამ კანონდარღვევების აღკვეთა. მეც ვერაფერს ვერ გააკეთებ სახელმწიფო ასეთ შემთხვევაში, მას კონსტიტუციური მანდატი არ აქვს, რომ ვიღაცას აუკრძალოს თავისი აზრის გამოხატვა. ჰომოფობიის წინააღმდეგ დაგეგმილ აქციასთან ერთად ხვალ კიდევ ერთი საპროტესტო აქცია გაიმართება. როგორც დეკანოზმა თეოდორე გაგნიძემ განაცხადა, ხვალ სასულიერო პირები მრევლთან ერთად ფილარმონიიდან პარლამენტის ყოფილი შენობის მიმართულებით მშვიდობიან მსვლელობას გამართავენ. მამა თეოდორე მიიჩნევს, რომ ჰომოსექსუალობა გადამდები და მომავალი თაობებისთვის საშიშია. ფაქტიურად ჩვენ ბავშვების დაცვა გვინდა აქედან, იმიტომ როცა ამბობენ, რომ ადამიანი ესეთ იბადება და შეუძლებელი ადამიანმა ორიენტაცია შეიცვალოს, ეს არის სრული სიცრუე. ამას მე ვადასტურებ როგორც მღვდელი, იმიტომ რომ ჩემს სამღვდელო პრაქტიკაში მე მინახავს როგორ ხდება ამ ცოდვის გენეზისი, ადამიანი ნორმალური მდგომარეობით და როგორ შეიძლება გადავიდეს აი ამ მდგომარეობაში და გახდეს ჰომოსექსუალისტი, ან როგორ შეიძლება ჰომოსექსუალისტი გახდეს ჰეტეროსექსუალისტი. ამას ჩემი სამღვდელო პრაქტიკა მაჩვენებს. დღესვე პარლამენტის ყოფილ შენობასთან დაახლოებით 12-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ ხვალინდელი აქცია გააპროტესტა. ისინი მიიჩნევენ, რომ დაგეგმილი აქცია გარყვნილების პროპაგანდა და მოსახლეობის შეურაცხყოფაა. სიტყვა ჰომოფობი არაკორექტული იდეოლოგიური დატვირთვის მქონე კლიშე იარლიყია, რომელიც გამოიყენება როგორც არაკეთილ სინდისიერი პოლემიკური ხერხი მანიპულაციური მიზნებისთვის, იმათი დისკრედიტაციისა და შეურაცხყოფისათვის, ვინც არეთანხმება ჰომოსექსუალიზმის იდეოლოგიას. ზუსტი განმარტება ამ სიტყვისა აჩვენებს მის არალოგიკურობასა და უაზრობას. აქციის პარალელურად ორგანიზაცია იდენტობამ საქართველოში LGBT ადამიანის უფლებების 2012 წლის მონაცემები შეაჯამა. კვლევის მიხედვით LGBT თემის ყოველი მესამე ადამიანი ფიზიკური ძალადობის მსხვერპლია. სექსუალური უმცირესობების უფლებები და ხვალდაგეგმილი აქცია შეაფასა ადამიანის უფლებებში ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმა თომას ჰამერბერგმაც. The meetings or demonstrations tomorrow. Dimishon Rokhangel aktsiyaze yarikneba tselatoba da ori reaktsiis monatsileebma. Unda gamoichinon simtskhile. Samtsokhavot LGBT adamianebi arien diskriminatsion mdgomarobashi rogorc sakartveloshi, iseo beor khveqanashi. Tumtsa es arastori shekhedulebe aradgan qvela adamianis tarastoria. Gvendeli shekhodris ideats isaa rom chven pativi unda vtset nebismieri adamianis uplebebs, vintsa unda iqven isi inda uari vtkat mat diskriminatsiaze.
ძირითადად მიგნებები არის ის, რომ საქართველოსი ყოველი მესამე ადამიანი, რომელიც ლგბტ თემს მიაკუთვნებს თავს, არის ფიზიკური ძალადობის ხერხი ერთხელ მაინც უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში, ხოლო 99% ფსიქოლოგიური ზეწოლის შანტაჟის ხერხია. ჩვენ ადამიანები, რომლებიც ვიცავთ საქართველოსი ლგბტ ადამიანთა უფლებებს და ის ორგანიზაციები, რომლებიც ვართ ორგანიზატორები, ხელმძღვანელობთ საქართველოს კონსტიტუციით, კერძოდ 25 მუხლით, რომელიც ყველა მოქალაქეს აძლევს შვიდობიანი შეკრების და გამოხატვის თავისუფლებას. აქციას დააკვირდება ომბუდსმენის აპარატიც. სახალხო დამცველის ოფისმა უსაფრთხოების ზომების გაძლიერებისაკენ შინაგან საქმეთა სამინისტროს დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდა. საქართველოს სახალხო დამცველის აპარატი დააკვირდება აუცილებლად აქციის მიმდინარეობას. რა თქმა უნდა, საქართველოს სახალხო დამცველი კიდევ ერთხელ აღიარებს და ხაზს უსვამს იმ გარემოებას, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს გამოხატვის თავისუფლება. ყველაზე მნიშვნელოვანი როლი ენიჭებათ სამართალდამცავ ორგანოებს, რომლებმაც უნდა გაატარონ მაქსიმალური ღონისძიება ები იმისთვის, რომ აქციის წარმომადგენლები იყვნენ როგორც ფიზიკურად, როგორც მათ ფიზიკური უსაფრთხოება დაცული, ისე მათ მიეცეთ შესაძლებლობა ისარგებლონ საკუთარი კონსტიტუციური უფლებით. გასული წლის 17 მაის ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი აქცია სულელობის ორგანიზატორებსა და მართმადიდებელ მშობელთა კავშირ შორის ინციდენტი დასრულდა. მაშინ აქციის მონაწილეები აცხადებდნენ, რომ პატრულმა არ შეესრულა კონსტიტუციით გათვალისწინებული უფლებამოსილება და რეაგირება არ მოახდინა მსვლელობის მონაწილეთა მისამართით განხორციელებულ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფაზე.